მოგესალმებით. პირველ რიგში მიდაგითხრათ, რომ ძალიან მიხარია, რომ ცოცხალი ვარ. ოღონ ნამდვილად მარტო იმიტომ ვარ ცოცხალი, რომ ეს ჩანგალი, რომელიც მან მე ჩამცხო, თუ რა ვიცი, რა ქვია ამ სიტყვას, იყო ეტყობა შედარებით ბლაგვი და მერე მეორე უკვე ჩარტყმა მოხდა რუსაჩაჩუას ხელზე. ეს იყო აი ჩვეულებრივი მცდელობა ადამიანის მოკვლის. ეს ყველაფერი მოყვა ძალიან მარტივ უწყინარ ფაქტს. პრაიმტაიმმა ჩაატარა კვლევა, იყო ამ კვლევაში რამოდენიმე ნომინაცია და ლალი მაროშკინა ამოვიდა ყველაზე უგემოვნებოდ ჩაცმულ ქალთა შორის. და აი ეს ნომინაცია გახდა საბაბი იმის, რომ მან გადაწყვიტა, მართლა გულწრფელად გეუბნებით, ესე აცხადებ თქვენ ჟურნალისტები, რომ ფიზიკური შეურაცხყოფა და თუ ადამიანის მოკვლა არის ფიზიკური შეურაცხყოფა, ნუ მაშინ იყოს შეურაცხყოფა, იმიტომ რომ საკმაოდ უბრალოდ მე არ მოვკვდით, ეს ჩანგალი, რომელიც პრაქტიკულად საძილე არტერიესთან მაქვს მორტყმული, ნამდვილად სასიკვდილო იყო. მე რეცით როგორც ეტყობა, მას მქონდა ეს დაგეგმილი სკანდალი იმისთვის, რომ ძალიან გაპიარებული იყო წინააღმდეგ შემთხვევაში. მე არ მესმის, იმიტომ რომ მთელს მსოფლიოში ეს არის ყველაზე სახალისო უმტკივნეულო ნომინაცია. ძალიან ბევრჯერ ყველა თქვენთაგან მაიცით, რომ ლედი გაგა ყოფილა ყველაზე უგემოვნებოდ ჩაცმულებში, ანჯელინა ჯოლი ყოფილა, მადონა ყოფილა და ნუ შეუძლებელია ხა იფიქრო, რომ ეს შეიძლება გახდეს მიზეზი. მაგრამ ეს არის ძალიან ცუდი პრეცედენტი თქვენ აქ ჟურნალისტების ხედხარ და დარწმუნებული ვარ, რომ დღეში სამჯერ, ოთხჯერ წერთ ისეთ სინქრონს ან ავრცელებთ ისეთ ინფორმაციას, რომელიც ვიღაცას არ მოწონს. და თუ ჩვენ იმას დაუშვებთ, რომ ხა ვიღაცა შეიძლება ჩანგლით ან დანით მოვარდეს და ანგარიშ სწორება მოახდინოს ამ ფორმით, თურმე მანამდე შამპანიურის ბოთსაც სინჯავდა და დანას პირი გაუსინჯა, თურმე იყო თუ არა ბლაგვი, ან ესეთი მრგვალი და იმდა. თქვენ წარმოდგენთ, ჩვეულებრივი დანა რო ყოფილიყო ის ტორტის საჭრელი, ჩვეულებრად მომკლავდა ადამიანს, ჰქონდა ეს თმაში მწუდა და კისერში ეს ჩამარჭოდა. მერე ამ ინციდენტის შემდეგ, რომელიც აბსოლუტურად მოულოდნელად მოხდა, არც მიფიქრია, რომ შესაძლებელია ეს მომხდარიყო, იდგა კადრებში ჩანს, მერე რომ ნახე, ცოტა ნახე იმის ნახვის თავი ნამდვილად არ მქონდა, სადაც ამბობს, რომ მე ახლა ყველა ნიუსში მოვხვდები და ყველა ნიუსში ვიქნები. ანუ მას ეს გადაწყვეტილება ჰქონდა მიღებული და კიდე ძალიან საოცარი არის ჩემთვის, არ ვიცი, კავკასია ალბათ აქ არის და ისეთი ფორმატით ეთერში გასვლა, როგორიც გავიდა, ნამდვილად მიუღებელია და ყველანაირ ზღვარს სცილდება. და ყველაზე მთავარი ის არის, რომ ადამიანი ამისგან ცდილობს, რომ რაღაცა პოლიტიკური შეფერილობა მისცეს. რანაირი პოლიტიკური შეფერილობა უნდა მისცე იმას, რომ ერთი ადამიანი მეორე ადამიანს კისერში უღარებს ჩანგალს და ახორციელებს დარტყმას ამ ჩანგლის. მე არ ვიცი რა ქვია ამას, ჩვეულებრივი კრიმინალური ფაქტი არის, რომელიც და ყველაზე ცუდი ის არის, რომ თუ ეს ფაქტი, მე გუშინვე წავედი პოლიციაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არ იყო ესეთი შელაპარაკება, ან შენ ჩემზე რატო წერ, ან რატო თქვი, რომ უგემოვნებო ვარ. ეს არ იყო ამ ჟანრიდან, ეს იყო ჩვეულებრივი ადამიანის სასიკვდილოდ გამეტება. და ამიტომ პოლიციაში წავედი და კიდე მაქვს ერთი სურვილი, რომ ეს ადამიანი მგონი საზოგადოებისთვის საშიში არ, უბრალოდ შეიძლება ფსიქიურათაც შეამოწმოთ, იმიტომ რომ რაც მე ხა მოვყევი, ამას დაგიდასტურებთ იქ მყოფი ალბათ ცნობადის სახე, რომელიც ერთი 30 ადამიანი, რომელიც უბრალოდ შეესწრო ამას ყოფეს თავის თვალით ნახა. მაგალითად თამუნა ინგოროყვას ეგონა, რომ მოვკვდი, არც ეგონა, რომ ცოცხალი ვიყავი, ტიროდა მთელს ხმაზე, იმიტომ რომ მან დაინახა, როგორ მომიღერა და ჩამარტყა ეს ჩანგალი იმაში, რა ქვია, პრაქტიკულად საძილე არტერიასთან. და მე ვფიქრობ, რომ ხა კი ცოტა ბევრი ვილაპარაკე, მაგრამ ამბავი არის ესეთი, რომ სრულად უმტკივნეულო რაღაცაზე ადამიანი ნომინაციაში გამარჯვებული ყველაზე უგემოვნო ჩაცმულზე მოყვა ეს ყველაფერი. და თქვენ წარმოიდგინეთ ახლა, როდესაც სერიოზულ ამბავზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, და ალბათ ფსიქიურათაც აუცილებლად შესამოწმებელია ეს ყველაფერი. და მე მეტი სათქმელი არაფერი არ მაქვს, თუ რაიმე ტიპის კითხვა მაქვს. კი, ნამდვილად იმყოფებოდა ლალი ნასვა მდგომარეობაში, იმიტომ რომ ეს იყო სახალწლო გადაღება, იყო ახალი წლის გადაღება იყო და იქ იყო ბოკალით შამპანიური, რომელიც აქსესუარი იყო, ატრიბუტი იყო იმის, რომ ეს იყო სახალწლო გადაცემა. და როგორც ეტყობა, მან ზომაზე მეტი დალია ეს შამპანიური, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია, რომ ფხიზელ ადამიანს და ნორმალურ ადამიანს გაეკეთებინა ის, რაც ვთქვათ იქ მოხდა და გააკეთა უბრალოდ ეს არის. სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება 15 დღით თავისუფლების სახელად და ადგილსაც სამართლო დაავადებათა კომისიის სასამართლო ნებისმიერ მუხლით გასამართლა.
Ara artuli ara artuli ro loyaluria me ar vitsi kha ver ese ver chavere magram bevrjer gamigia tundats filmebshi ro aris miusajes ro ar unda miekaros tvkat 100 metris manzle me amitits qvaqopili var ro me sadats viknebi lali maroshkina ik 100 metris manzilze ubralot ar momekaros imtom ro da kidertkhov ambo preseri zalyan tsudi pretsedenti ro ar daisajos imtom ro khval rodesat seriozul temaze sheidzleba iqos saubari da seriozuli ფაქტი დავდოთ ოპონენტის ან თუნდაც ვიღაც რესპონდენტის წინაშე შესაძლებელია ის მოგეპაროთ და დანა ჩაგარტყოთ და ეს იყოს მისი პასუხი ვთქვათ ჩვენს ჟურნალისტურ საქმიანობაზე თუმცა აქ ჟურნალისტურ საქმიანობაზე ჩემ შემთხვევაში არ იყო საუბარი სრულიად უმტკივნეულო რაღაცაზე იყო საუბარი ლალი მაროშკინა იყო წლის უგემოვნებო ჩაცმული ადამიანი Ara ara nairi pir ara ara. Ki ara na risi shuris zeba unda qopiliqo gazeti tken chemi albat qola kitkhulob da ik tsai kitkhavdit ro arasodes msgavsi rats mas tviton ar ulaparake da tan zan didi khania lali maroshkinaze araferi agar damitseria piradi sartot ar ar shev ar khonia gadakvetis tsertilebi rodesats წლების უკან ალბათ ერთი 10 წლის უკან ვესნიკი მიყავდა და მე მოამბეში მუშავდა და იქაც არ ქონია შეხება. არანაირი პირადი ანგარი არ ქონია ეს შეხება რომ თქვა ამაზე ყოფილიყო რაიმე სა. ანუ განაცხადა რომ რაღაცები იწერებოდა მანამდე გაზეთებში იგივე. თქვენ ხო შეგიძლიათ აი აქ არის მთელი პრაიმ ტაიმის ფოტორეპორტერების საქმეზე თქვენ პოზიციამ და აი მან რა გაზეთებში. რამ გააღიზიანა? ფოტორეპორტერების ფოტორეპორტიორების საქმეზე გაღიზიანებულ მაროშკინას ჩემთვის კისერში ჩანგალუნა ჩაერთყა მე მაინტერესებს ეს თქვენ როგორ არა მე ხა თქვენ გეკითხებით იმიტომ რომ შესაძლებელია მე ჩემი ფოტორეპორტიორების საქმეზე მქონდეს ჩემი პოზიცია ამიტომ ვინმე უნდა მომკლას ან მის გაღიზიანება გამოიწვია ამ კუთხით და ეხა გამოიწვია როდესაც რამდენი თვე გავიდა მას მერე და მას შემდეგ აიღებდა ელემენტარულ ტელეფონს და მეტყოდა რომ თაკო რაღაცა თქვა თუ ეს ამ ფორმატის იყოს და მთრალი უგონოდ ყოფი ადამიანი ჩანგალმოღერებული თქვენ გჯერათ რომ ფოტორეპორტიორებს იცავდა მე ჩავწერე მანე და რა ტიპის პროვოკაციას მაგალითად კი მაგრამ აი რა ეს ხო ჩემი გადაცემა არ იყო ეს იყო ნანუკას შოუ რომელმაც ეს გადაცემა მოამზადა მე არ ვიცი მან რა იცოდა და რა არ იცოდა შიგნი რა ფორმატი იყო მე ეს არ ვიცი როც არ ცოდნოდა აი ადამიანი რომელიც დასახელებულია წლის უგომოვნებოთა შორის ეს პროვოკაცია არის ხო მის გვერდზე იყო ნუკი კოშკელიშვილი რომელმაც გაიღიმა და თქვა დიდი მადლობა და გილოცავთ ახალ წელს სამედიცინო დახმარება დაგჭირდათ აი მაქვს აქ დიდი ჭრილობა რომელიც მარტო იმიტომ აქ ესეთი რომ ის ჩანგალი იყო ბლაგვი და არა იმიტომ რომ ლალი ესე მშვიდად რომ არ გინახავს კადრები ბუში გადაღებული და რომ გამოიწვია ხო მოგიყევით მე ხა ვთქვი რომ მე პოლიციაში წავედი ეს განვაცხადე მოვყევი რაც მოხდა და საქმე აღიძრა ჩემი ჩვენების საფუძველზე აა ლალი დაცვამ გაიყვანა იმიტომ რომ კიდე აგრძელებდა ეს აგრესია არ ჩერდებოდა ანუ მას უნდოდა რომ ბოლომდე მოეხდინა ეს იცი რა ესე არ მახსოვს რამდენჯერ მომიღერა მაგრამ ფაქტია რომ ერთი ჭრილობა მე მაქვს ერთი რუსკა ჩაჩუასა აქ ხელზე და მე ბექა ელბაკიძეზე მაი უბრალოდ ძლივს გამოგლიჭა ეს ჩანგალი ხელიდან ნომინაციები არის ვერ გავიგე ნომინაციები რომელი კონკრეტული არ ვიცი გადაცემა რა ფორმატში მომზადდა, ანუ მე ეს არ ვიცი როგორ იყო ჩვენ ეს ნომინაციები რო გავაკეთეთ სახალწოდ, ეხა დაუბეჭდავდით და დაუბეჭდავთ კიდევაც ეს ამაში ის რო ადამიანები ერთმანეთს ჩანგლებით დასდევენ, არ ნიშნავს რომ მე იმას არ დავწერ, რა წრის დაწერასაც ვაპირებდი, ხო? ეს იყო დაანონსებული წინასწარ დაანონსებული ვერ გავიგე რა რას მეკითხა კავკასიის ეფექტია საუბარი დაუგეგმავი იყო ეთერი არა რა ეთერი იყო დაუგეგმავი ხო შესაძლებელია მაგრამ ელემენტარულ თვალ რესპონდენტს რო ეთერში სვა ფიქრობ რაღაცა უნდა კითხო რო ესეთ და სიცილით რო ხვდები ამას ყველაფერს რო ერთი ადამიანი მეორეს ჩანგალს უღერებს მე ფიქრობ რომ ცოტა
მაშინ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ალბათ შევარდეს და დაჭდეს ეთერში და თქვას ის რაც უნდა. და რომელიც ამბობს, რომ ახლა სისხლი მაქვს მე ხელებზე. და კაპიტონს აკ როგორ წარმოიდგინეთ, თუ არა აუცილებლად მოვითხოვ, იმიტომ რომ მე ჩემი ყველაზე მეტი მოთხოვნა ხო მე ვერც მოვითხოვ რომ ან დაიჭირონ ან არ დაიჭირონ ეს ჩემი საქმე არ არის, უნდა გადაწყვიტონ თვითონ სამართალდამცველმა, მაგრამ მე პირადად რასაც ვითხოვ ეს არის რომ ეს არის საზოგადოებისთვის საშიში ადამიანი, იმიტომ რომ კიდე რომ დალევს მე სად უნდა ვიფიქროთ ახლა ვიზია ლალი გაბრაზებულა ვიზი არ არის და ვინ შეიძლება მეორე მსხვერპლი გახდეს ამის და გამომდინარე აქედან მე პირადად თუ ჩვენს სისხლის სამართლის კოდექსში თუ ადმინისტრაციულ კოდექსში არსებობს ესეთი მუხლი რომ შესაძლებელია ერთი ადამიანი მეორეს რაღაც დისტანციაზე არ ეკარებოდეს მე ამას აუცილებლად მოვითხოვ. და კიდევ ერთი მომენტი რომ გადაწყდა რომ როდესაც იმას აყენებენ შეურაცხყოფას თქვენ თulit რომ უგემოვნებო ჩათ მე მეცვა იქ ძალიან უგემოვნებო ყვითელი კაბა სასწაული რო გენახათ მე ალბათ კადრებში ნახავთ რომელიც ლალის რო მივხვდი რომ ესეთი რეაქცია ქონდა მინდოდა მე თქვა სცენაზე ასულიყო ლალი ხა ამაზე უგემოვნებო რა გინახავს ანუ ეს იყო ჩვეულებრივი საახალწლო ფორმატში ხუმრობის და დღესასწაულის როგორ შეიძლება ადამიანს მესმის აბა მეტი ხა რა უნდა იქ მარტო მე ხარ ვიყავ არასოდეს არ ყოფილა და მანამდე კიდე 30 ადამიანი ესწრებოდა ამას მე ხო მარტო არ ვიყავ რამე შეურაც ყოფის ფორმატი რა ყოფილიყო ხო ყველა გაიგებდა ამას უბრალოდ არც გამიგია ის როგორ გადაწყვიტა მან ჩემზე თავდასხმა და როგორ უნდა ყოფილიყო შეურაც ეს იყო აბსოლუტურად ჩვეულებრივი ფიარი რომელიც მან თავისთვის დაგეგმა მაგრამ არ მგონია რომ მაინც ამას